Sahelita mamisata da zisata da solisat medisata. Amin. Ჩვენ დღეს მოვისმინეთ ლუკა საჰარების მერვე თავი, სადაც უფალი იგავის შესახებ გვაუწყებს ჩვენ. ეს იგავი არის ორგვარი მნიშვნელობის. ერთი რა თქმა უნდა არის მახარებლური და მეორე ასევე არის პასუხის გეულობით გამშვალობული. ამას თავადვე უფალი ამბობს, როდესაც იგი იგავის შესახებ ასრულებს უწყებას, მოციქულები მას ეკითხებიან, თუ რას ნიშნავს ეს. Და რა თქმა უნდა, ყველასათვის ცნობილი იყო, რომ პირდაპირ მნიშვნელობით არ უნდა ყოფილიყო ეს სიტყვები გაგებული. Და უფალი მოციქულებს პასუხობს, თქვენ და მოცემულ არს საიდუმლო სასუფეული საღმრთისა. Ანუ თქვენთვის მონიჭებულია სიდიადე ცათა სასუფევლისა, იმ სასუფევლისა, რომელიც სასუფეველიც არის თავად ღვთისა. Და აი ამ სასუფევლის მყოფობა არის თავად საიდუმლოება. იმედია ჩვენ აი ამ ადამიანთა შორის მოვიაზრებით, რომელთათვისაც არის მონიჭებული სასუფეველი ცათა და ღმრთის საიდუმლოება. მეორე მხრივ უფალი ამბობს, აი უკვე ეს პასუხისგებლობა და რა თქმა უნდა ის პასუხისგებლობა, რაც მახარებულურად ჩვენ მისგან გვეუწყა, მაგრამ ის პასუხისგებლობა ამგვარი არ არის, რომელიც ჩვენ აგვესმის და ეს პასუხისგებლობა სავალო მდგომარეობას გულისხმობს. ეს პასუხისგებლობა გულისხმობს იმას, რომ ჩვენ ამ მდგომარეობაში არ აღმოჩნდეთ. ხოლო სხვათა იგავით არის მიცემული აი ეს სახარებისეული სწავლება. ანუ უფალი გამყოფს, ვინ არის მისი და ვინ არის სხვა, ვინ არის მისი ეზოსაგანი, როგორც ივანეს სახარებაში ამბობენ, რომ არიან ამ სხვანიცა, რომელნი არ არიან ამის ეზოსაგანი და იგინიცა ჯერ არიან მოყვანება ჩემდა. მაგრამ მასთან იქნებიან მოყვანებულნი მაშინ, როდესაც ისმენენ მის სიტყვას და იქნებიან ერთ სამწყსო და ერთ მწყემსი. ანუ ღვთის სიტყვა იქნება მათთვის გამაერთიანებელი და უფლის წიაღში, ანუ მის ეზოში შემომყვანებელი. იქამდე ისინი სხვები არიან, სანამ ეს მათ სულიერ ცხოვრებაში აღმოხდება. და სხვა არის ის მდგომარეობა, რომელიც მოციქულებს ეუწყებათ საიდუმლოებრივად, საიდუმლო სასუფევლისა ღვთისა. და აი ეს ჯგუფი არის მცირე. იმ სხვა გზაზე ფართოა ის გზა და მრავალნივლიანი. და აი ეს მდგომარეობა, რომელიც სახარებით არის დახასიათებული, თქვენ და მოცემულ არს საიდუმლო სასუფევლისა ღვთისა, ეს მცირე სამწყსო. და ამ სამწყსოს ანუგეშებს უფალი, რომ სოფელს ამას მემიძლევიეს, ნუგეშინ. და ასევე სხვა ადგილზე ამბობს, არა დაგიტევნე თქვენ ობლად. ესე იგი, სხვათა არის იგავით მიცემული და ამავდროულად ნახეთ რა არის დახსენები. ხედვიდენ, რაითა ხედვიდენ და ვერ იხილონ და ესმოდენ და ვერ გულისხმაყონ. ესე იგი, მოისმენენ და ვერ მიხვდებიან და გულისხმის ყოფა შორს იქნება, ანუ გააზრება და შესაბამისად გააზრების შედეგად ამგვარი ცხოვრება შორს იქნება მათგან. ამიტომ ჩვენ ამისგან დაცულები არ ვართ, რომ ხედავდეთ და ვერ დავინახოთ, გესმოდეს და ვერ გულისხმაყოთ. და ყოველი წირვის დროს იოანე ოქროპირის წირვის დროს განსაკუთრებით ჩვენ ვევედრებით სახარების წინ სიტყვებით უფალს: გამოავრცხნიმე გულთა შინა ჩვენთა ღმრთის მეცნიერებისა ნათელი მიუწვდომელი და გულისხმის ყოფა მისი. ეს არის აუცილებელი. ესე იგი, ჩვენ უკვე არა ვართ იმ მდგომარეობაში, რომელიც მდგომარეობას აქვს მოციქულებს, რომელთათვისაც ყოველდამხოლოდ ხარება უფლის სიტყვები და რომელთათვისაც მიმადლებულია საიდუმლოება სასუფევლის აღმრთისა. არამედ ჩვენ ვართ ის ადამიანები, რომლებიც შეიძლება ვხედავდეთ და ვერ დავინახოთ და გესმოდეთ და ვერ გულისხმობთ. რადგან ჩვენ გვჭირდება ყოველწვიურად ეს საავედრებელი: გამოავრცელებ გულთა შინა ჩვენთა ღვთის მეცნიერებისა ნათელი მიუწვდომელი, ეს მიგვანიშნებს ამაზე. თუ ეს ჭირდებოდა იოანე ოქროპირს, რაოდენ უფრო მეტად ჭირდება ჩვენ. და მე აი ეს თითო სახე, ანუ თითოეული მაგალითი მის მიერ იგავში ხსენებული, განმარტებულია თავად უფლის მიერ. ამ იგავის განმარტებელი არა რომელიმე წმინდა მამა, არამედ თავად ქრისტეა. და ამბობს, რომ თესლი არის ღვთის სიტყვა
და ნახეთ იქაც იონეს ახალებში რას ამბობს ის მინონ ხმისა ჩემისა და იყვნენ ერთ სამწყსო და ერთ მწყემს ანუ თესლი არის ღვთის სიტყვა რომელიც ქრისტეს სამწყსოს აერთიანებს და რომელსაც ეკლესიის სიახლე შემოყავს ადამიანი ანუ მის ეზოში გზაზე დავარდნილი მარცვალია ხსენებული ანუ გზაზე დავარდნილი ღვთის სიტყვა რა შემთხვევაში ვარდება გზაზე ღვთის სიტყვა ეს არის ის მდგომარეობა როგორც უფალი განმარტავს როდესაც ეშმაკი მოდის ანუ ცისფრინველ როგორც იგავში ამბობს რომ ღვთის სიტყვა დაივიწყოს ადამიანმა და რა არის ამის ნაყოფი რომ არ ირწმუნოს და არ ცხონდეს ესე იგი სარწმუნოების და ცხონების განმაპირობებელი არის ღვთის სიტყვა და მოციქულიც ამბობს რომ წმენა გაგონებისაგან არის და ეშმაკი აი ამას ეუძვის სწორედ სარწმუნოებას ეუძვის რომ ადამიანი არ ცხონდეს და რომ არ გამართლდეს და ყველა გზაზე დავარდნილი ღვთის სიტყვა არის წარტაცებული ცისფრინველის მიერ, ანუ ეშმაკის მიერ დავიწყებული ადამიანის ცხოვრებაში. ანუ მაცხოვნებელი სიტყვა და მახარებული უწება დაკარგული აქვს მას. შემდეგ არის მეორე მაგალითი. კლდოვანზე დავარდნილი ღვთის სიტყვა, ანუ მარცვალი. როცა ღვთის სიტყვას ისმენს ადამიანი და გაუხარდება და ბუნებრივია რომ მახარებულ უწებას ეს ნაყოფი აქვს. მაგრამ თავად მსმენელი ამ სიტყვისა არ გამოიდებს ნაყოფს და გარკვეული პერიოდის შემდეგ რწმენაში ირყევა ესეთი ადამიანი და განსასწრების დროს განდგება. აქ არის გულისხმობა ტოტალური მასშტაბური განსასწრები, როდესაც დაუშვათ იყო ხატმებრძოლეობა, ან სარწმუნოებრივი დევნა მართლმადებლურ წიაღში ყოფი ადამიანებისა. ამ დევნის დროს, ამ განსასწრების დროს იგულისხმება ის მდგომარეობა, როდესაც ეშმაკი შეავიწროებს კონკრეტულად რომელიმე ადამიანს, რომელიმე ნებიდან სოდვით და რწმენა ამის გამო ერყევა, იმიტომ რომ მისთვის ტკბილია ის შემოთავაზებული ცოდვა და ირჩევს ცოდვას და არა მახარებულ სულს, ანუ ქრისტეს სიტყვას. მესამე მდგომარეობა არის ეკლესიაში ჩავარდნილი ადამიანის მდგომარეობა, ანუ გადაწყვეტილი მსვლელობა, როდესაც ღვთის სიტყვა ჩავარდება ადამიანის პიროვნული ნებით ეკალში და რა შვებს აი ამ გაგუღმართებას. უზრუნველობა, როგორც უფალი ამბობს, სიმდიდრე და გემოი ამის სოფლისა და დააჭნობს მას და უნაყოფოს ხდის. შეიძლება მან ღვთის სიტყვა მოისმინოს, მაგრამ როგორც სხვა ადგილზე ამბობს, გულისთქმა თვალთა, გულისთქმა ხორცთა და სიამაყე ამის სოფლისა მას უნაყოფოს ხდის. ანუ ჯერ ჩხნება, ანუ უსისოსლობისაკენ მიდრიკება და მერე უკვე ხმება, ანუ ვეღარ იღებს ნაყოფს. სხვათა შორის გულისთქმა თვალთა და გულისთქმა ხორცთა და სიამაყე ამის სოფლისა ბევრჯერ მეორდება ეს საცდური ეშმაკის მიერ წინა წელში, ანუ აქ არის რომაული პრინციპი, ყველაფერი ახალი კარგად დავიწყებული ძველია და ეშმაკის მანქანებაშიც როგორც წინა მომენტში განმარტავენ, არაფერი არ არის ახალი. ახალს ვერ ნახავ ჩვენ ამ ასკეტურ საფეხურებში და იმ მასტუნებელ გზაში, რომელიც ეშმაკის მიერ შემოთავაზებულია კაცობრიობის ისტორიაში. იქნებოდა ეს პირველ შეცოდებამდე თუ პირველ შეცოდების შემდეგ. აი მაგალითად, როდესაც ევა წარდგება ედემის ბაღში ცნობადის ხის ნაყოფთან, რას ხედავს იგი? ხედავს იმას, რომ კარგი სახილველია, გულისთქმა თვალთა, გადაწყვიტავს პიროვნული ნებით სიამაყისაკენ მიდრეკილი, რომ არც ადამიანს აუწყოს ამის შესახებ და არც ღვთისმსნება გაიხსენოს და უერთგულოს მას, რომ არ უნდა ჭამოს არც ერთი, არ უნდა ჭამოს ცნობადის ხის ნაყოფი, რომელიც არის კეთილისა და ბოროტის შემესნების ხე და თავაწყვეტს ყველაფერს თვითუფლებრიობიდან გამომდინარე დამოუკიდებლად და მიახლება მას. ეს არის გულისთქმაი თვალთა, როდესაც იხილა სიამაყე ამისოფლეს, როდესაც სიამაყე ამისოფლეს, როდესაც დამოუკიდებლად გადაწყვიტა და უნდა გადაიწყვიტა, მაგრამ არა უჩობი და არა ცნების საწინააღმდეგოდ, თორემ ისეთ დამოუკიდებელ გადაწყვეტების უნარი და საშუალება მას მინიჭებული ჰქონდა და კარგი გემო ჰქონდა ნაყოფს გულისთქმა ხორცთა. ეხლა გავახსენოთ ქრისტეს მოღვაწეობა. როდესაც პირიქით ხდება, მაგრამ იგივე სასწორებია გაშლერებული, აიყვანა მთასა მაღალსა, უჩვენა ამასოფლის სიკეთეები, ანუ გულისთქმა თვალთა,
მერე უნდა გარდაიგდე თავიშენი და ხელთა მათაზე და აგიყვან შენ ანგელოზთა ცისათა, ანუ სიამაყე ამისოფლისა და სხვა ადგილზე უნდა გურისტმა ხორცს და გადააქციე ქვები პურებად. აი, აქაც იგივეა. რა თქმა უნდა, და როდესაც ადამიანი ამ ყველაფერზე მაღლა ვერ დგება, დაემართება სიმდიდრე და გემო ამასოფლისა, დააჭმნობს და უნაყოფო ყოფს მას. ანუ სულიერი ცხოვრება მისთვის მკვდარია და ვერანაირ სულიერ ნაყოფს ვერ გამოიღებს. და მეოთხე მდგომარეობა, რომელიც არის ნაყოფის გამოგები. კეთილ ნიადაგზე აღმოცენებული ღვთის სიტყვა. და რა არის ღვთის სიტყვისათვის კეთილი ნიადაგი? გულის სიკეთე, თავად უფალი ამბობს ამას, და გულის სიკეთე კიდე განიმარტება ამგვარად: სიწმინდე და უბრალოება. ამიტომაც ვეუბნებით უფალს, გულისწმიდა დახვადე ჩვენთან ღმერთო, და გულის უბრალოება არის სიმდაბლე ამ უგრძნობის გაცდა, და გულის სიკეთით მიიღებს ღვთის სიტყვას, ანუ კეთილი ნიადაგია ეს, და გაუფრთხილდება, ანუ კრძალვით შეიწმარებს მას და ნაყოფს გამოიღებს. ნაყოფს რითი იღებს ეს ყოველივე? არც გულის სიკეთით, ანუ სიწმინდით და სიმდაბლით, არც სიფრთხილით, არამედ მოთმინებით. იმიტომ რომ მოთმინების გარეშე შეუძლებელია გულის სიწმინდე, მოთმინების გარეშე შეუძლებელია სიკეთე, მოთმინების გარეშე შეუძლებელია სიმდაბლე, ანუ გულის უბრალოება, მოთმინების გარეშე შეუძლებელია ხანგრძლივად დამარხვა ღვთის სიტყვისა. ამიტომ ყოველივე რაც დაიწერა ჩვენ და სამოსკროლად დაიწერა. ეს არის ეხლა ამ შემთხვევაში, რასაც მე ვლაპარაკობ, ჩვენთვის თეორია. რომელსაც მე კიდევ ერთხელ ვახსენებ ჩემ თავს და მაქვს ვალდებულება, რომ გავახსენოთ თქვენც. და ვევედროთ უფალს, რომ ჩვენ ეს გვახსოვდეს, ხშირად შევახსენოთ ჩვენ თავს სულიერ ცხოვრებაში და არ ვიყოთ ის ადამიანები, ვინც ხედავს და ვერ ხილავს და ვინც ისმენს და ვერ გულისხმობს. არამედ ვიყოთ ის, ვინც მოისმენს სიტყვებს თქვენ და მოცემულ არს სასუფეველი ღმრთისა და საიდუმლომისი, საიდუმლო სასუფეველი საღმრთისა. ამინ. მადლი უფლისა ჩვენისა იესო ქრისტესი და სიყვარული ღმრთისა და მამისა და ზიარება სულისა წმინდისა იყავთ თქვენ ყოველთა თანა. ამინ.